მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, მოგესალმებით ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, ტრადიციულად რუსთავი ორი წარმოგიდგენთ ყველაზე სახალხო და სახალისო მეგა შოუს გაცინე და მოიგე! თუ გაქვთ იმის სურვილი რომ მოხვიდეთ ჩვენთან ითამაშოთ გააცინოთ ჩვენი ჟიურის წევრები და შესაბამისად თანხაც მოიგოთ ამისთვის ძალიან მარტივად უნდა მოიქცეთ უნდა დაგვირეკოთ ეკრანზე მითითებულ ტელეფონის ნომერზე ახლა კი შევეგებოთ ჩვენს პატივცემულ ჟიურის მიხეილ ანდღულაძე და თამარა ბაშიძე გამარჯობა ავიდე ჩვენს კალზე ეკრევე? სულ ერთი და იგივე კალზე რომ ვზივარ, იცი? მობძანი. არ ვიცოდი. აბა მოგევით. დამბლდი მოგევით. როგორ გძნობ თავს მეგობრებო? ძალიან კარგად. არაჩვეულებრივად. რომ მოვდიოდი წყალი გადავივლე. მოწესრიგდი. თმები შევიკრიჭე. დიახ. წორი გაიპარსე. ტრაინოე მივისხურე. კარგია. ბრიოლინია. მოკლედ მომზადებული ვარ ყველანაირად. ძალიან კარგი. მაშინ გავაღოთ სეიფი და ვნახოთ გვაქვს თუ არა თანხა სათამაშო. შენ ნახე გენდობი. არის, რაღაცები არის. არის, ძალიან კარგი თუ არის. აყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი შოუ სპონსორია მზესუმზირა სადარი, მზესუმზირა სადარი, ხარისხი მნიშვნელოვანია. აპლოდისმენტები მეგობრებო, თქვენგან. ჩვენს პარტნიორს და პირველ მონაწილეს მინდა ვუხმო სცენაზე. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ მიესალმეთ ზვიად აბულაძე. გამარჯობა ბატონო, საიდანაც მეცნობით. ადრესს მითხარი რომ იყავი ჟიურის წევრი ეგ. ყველა მოსვლაზე ყოველ მოსვლაზე მეცნობით, მაგრამ მაინც საიდანაც მეცნობით. კარგია. და ესე იგი სულ ლექსები მიყვარს ახლა ზოგადად და ერთხელ ისეც ვიტყვი დროის გარეშე სულ 4 ხაზი ერთი კუპლეტი ლექსი. კი ბატონო. ერთ ადამიანს მაგონებს ძალიან. ძალიან გავს. მე თუ მაგიტომ მეცნობ. ხო, არა, მაშინაც ვქი ლექსი აღმოსავლური პოეზიიდან თქვი როცა შენ ჟიურის წევრი ყავი და მე გითხარი ავტორი არ არის ცნობილი მეთქი და შენი ხუმრი აშკარ ფათიხის ლექსია. ან ხაიათის, რომელიმე იქნება. ანის. ხო. ანუ ეს წარსულზე ვლაპარაკობ. აბა ახლა აწყოში რა ხდება? ზვიად ბრძანეთ ლექსი. ომარ ხაიამის ლექსი არის. გავარტყი და ღვინოსზე წერდა ის მოგეხსენება და ქალებზე ძირითადად. როცა მოვკვდები ანდეც წერ ღვინით დამბანეთ მკვდარი, შენდობაც ღვინით მითხარის, ეგეც ანდერძი არის და თუ მეორედ მოსვლის დღეს ძებნად დამიწყებს, მეძებეთ სადაც აბია ღვინის სარდაფის კარი. პოეზია გიყვართ ესე იგი? კი, ესე იგი სუფრასთან და დასალევში. აღმოსავლური თუ დასავლური პოეზიაც გიყვართ? ქართულიც რა თქმა უნდა. აი ქართული რომელი? გალაქტიონი ვაჟაფშაველა. საინტერესო. გააქვთ რამე გალაქტიონის? კი, რა თქმა უნდა. კარგი, შემდეგ მოსვლაზე გალაქტიონის ლექსი მიგვიყოს მაშინ. არა, ესეც ცოტაა თუ გინდა ვიტყვი ამასაც. იყოს, შეინახეთ. გალაქტიონი მე იმის შემდეგზე ბაირონი და აი ესე მე რეიკიავიკში ძალიან მაგარი პოეტები არიან ზევით. კი, გადავიდეთ კლასიკოსები. აი ეგეთ კანადისკენაც ეხლა ერთი ორი. კი ბატონო. ზვია, გავიწყოთ თამაში მე მგონი. დროა? ვილაპარაკეთ დროის გარეშე და ახლა. კი ბატონო, ახლა ჩავთო დრო. დრო. არა, როცა მეტყვი რომ დავიწყოთ და არ იქნება პრობლემა. კი, ჩარ. ზათხარ, ხო? აპლოდისმენტები ზვიადს გავახრეოთ. 3, 2, 1. Слава, хурай, робакаринда შამპავსი ვიცი საერთოდ 50 ლარი გააცინე შემიშა მზაუცარი პაროდი არ მოველოდი გილოცავ ზვიად 50 ლარი გაქვს წინ 100 ლარია ვითამაშოთ შევეცდები ვითამაშოთ შევეცდები ვითამაშოთ ძალიან კარგი ვაგრძელებთ მეგობრებო აპლოდისმენტები კლავად ზვიად 3 2 1 გიუნა რაძანტა ბაგაცინე და მოგდა კაჯია მაგრამ ბეთეთ
ასილარი მეგონი მარტივი სტრატეგია შეიმუშავა. სტრატეგია სულ ამართლებს. სულ ამართლებს. ამართლებს და რაღაცნაირი სტრატეგია აქვს ისეთ უცნაური. და შემდეგი რომელი იქ? ეთქობა რომ იხდენს ნამდვილად ამ ყველაფერს. რომელი პერსონაჟი არის იქ შემდეგი? კარგი, ზვიად, ასილარი გვაქვს. წინ 200 ლარია, ვითამაშოთ 200 ლარზე. სულ ერთი ნახევარი წუთი დაფიქრდებით. გადავხედავ. კი ბატონო. გადაიმეორებთ. ჰა? გადაიმეორებთ. ხო, ნახე. ძალიან კარგი დაიბანეთ. იცი რაღაცას მეუბნება ჩუბათ ვახო. და შეიძლება მთელი დღე ასე დავრჩე. არი ფიქრო მაგაზეთა. ჩუბათ რაღაცას მეუბნება დედას პიცა. ვაგზელებ. თამაშობ 200 ლარზე, მეგობრებო, აплოდისმენტები ზვიად. 3 2 1. ისი ყოლტაბო. ეგ რომელი იყო ვერ მივხვდი. კიდევ ერთხელ გავაკეთოთ რა, იმიტომ ძალიან ცუდად ისმოდა. რამოდენიმე პაროდიას აი მოდი კიდევ ერთხელ დავიმეოროთ ეს პაროდია რომ გნიდა ბავშვს პაროდია. ხო, რას ამბო? რა ვიცი რაღაცას. შენ რას ამბობ? არა, თავარია ის მოქმედები. ხო და შენ რა თქვი სიტყვა? არა, სიტყვა არასწორად თქვი. რა სიტყვა? აი თქვი, აღარ მახსოვს სიტყვა. კილტა ბავშვო? არა, რაღაც სიტყვა აღარ მახსოვს. ესენეს რა და შუკილტა ბავშვო. არ ვიცი რა სიტყვა იყო. აი არა უშენ. თავარია რომ შენ 200 ლარი უკვე გაქვს. ანუ ამ შემთხვევაში კილკა ნიდა ბავშვი. ბავშვო. ზვიად რამოდენიმე 400 ლარია წინ. რამოდენიმე პაროდიას ისე ვიტყვი თუ დროის არ დაკარ. არა, ნუ და მაინტერესებს შეიძლება თუ ვითამაშებ დროში. არა, დროის გარეშე ვიტყვი. ანუ აიღე 200 ლარი. ხო, იქნება მაყურებელი გამხიარულდეს და დროის გარეშე. მაყურებელი გამხიარებდა უკვე. კი, ძალიან უხარია მაყურებელს, არ არის პრობლემა, შეიძლება შენი 200 ლარი აიღო უკვე და შევწყვიტო თამაში და ერთი პაროდია შეიძლება ისე შემოგთავაზო. ხო, კარგი. კარგი. გავაღოთ სეიფი და გადავწეთ თანხა თუ შეიძლება, მას შეწყვიტო თამაში. შეწყვიტე თამაში? არა და მე 400 რა უცნაურია? ლარამდე მქონდა სიცილი გათვლილი. ესე მოხდა. 400 ლარამდე. არ მეგონა თუ გაჩერდებოდით, რატომღაც მეგონა რომ ეხლა ისეთი სტარტით წახვედით რომ ვფიქრობ 200 ლარი, 200 ლარი. 200? კარგი, ინებეთ 200 ლარი. 200 წარმატებები მუშტით. ეხლა ის მუშტით წარმატებები. მოსალმება არის. წარმატებები და ჩვენი პარტნიორისგან ზესუმზირა სადარისგან გამოგეცემა ზესუმზირების დავათით თუ შეიძლება მივარტოთ პრიზი. მადლობა ზვიად რომ მოხვედი და ითამაშეთ წარმატებებს გისურვებ კარგად მზადდებოდეთ. არა, პაროდია დაგვიწყდა. წარმატება კარგად. პაროდია, ეხლა უკვე კარგი პაროდია დაგვიწყდა. შეიძლება თქვენ არ გაინტერესებს, მაგრამ მაყურებელი მაინც გავა. აბა, აი, იქნებ ჩვენს გაინტერესებს. აი, პაატა ზაქარიაშვილს. უჩიტუბაძელი შურკაგია. ის გაციბოიგია შურკაგია. მოგაიცინოდი ამაზეც. კი, შეიძლება. 400 ლარს მოიგებ. და კიდევ ერთი პაროდია. გახსენდა, მე აღარ მახსოვდა კაცი. ეხლა თქვენ ეთყობა მიშა ანდღულაძე პერსონაჟები ჯიზე შეხვედით. იქიდან ამოყარეთ. აკორდეონის პაროდიას ვიტყვი, გარმონი აკორ რა ვიცი ასე. აკორდეონსაც ვაკეთებდი მე? არა, მე თქვენ აკეთებთ. პაროდიას ვიტყვი, პაროდია. ხომ არის სიმღერა მოელვარე შუქი ხარ, ალბათ იცით და ბოლოს გარმონივით დავაბოლოებ, აკორდეონივით, რომ გაწევ გარმოს, მაგალითად მოელვარე შუქი ხარ და ასე ხომ გარმოს გაწევ და ხმა რაღაც დაბოლოებ თვარესავეთ ნათელი გარმონი წერეთელმა დაგვიბარა გახსოვს ჩვენს და დაგვიბარა აი ეს ამბავი კარგი წარმატებები მიუსურვოთ ამოდისმენტებით გავაცნობთ ზვიად ამულაძე მადლობ რომ მოხვედით და ითამაშეთ წარმატებები დაიწყო ჩემს გამოსვლას შევაფასებდი კარგად გადაცემას უსურვებ რეიტინგს და რაც აქვს მაგრამ უფრო მეტად ყოფილიყო გავაგზავნოთ მეგობრებო ჩემი შოუ და შემდეგ მონაწილეებს მინდა ვუხმოს სცენაზე გთხოვთ მივესალმოთ გიორგი გოგოლაძე და ბეკა კახაძე აპლოდისმენტები მოგეთხოვეთ გამარჯობა ბატონებო თქვენს მეცნობით საიდანაც 7 ჯერ ვიყავი გამოსული 7 ჯერ იყავით გამოს ესე იგი მაქედან არა ვიღაცას გავხართ ის ტოშინ გავიხსენებთ და კარგით რას წარმოგვიდგენთ ბიჭებო ხუმრობების ხარტულებით და რაღაცეები ბატონო რამდენის მოგებას აპირებ ვიღართ ერთმანეთის მაგაცი
ძმაკაცები. რამდენის მოგებას აპირებთ ბატონმა ვახტანგმა ბრძანა? 200. 200 ლარის. 400 იყოს. ცოტა წინ მოვიწია და დავიწყოთ მაშინ. დავაი. მზად ჯიურის წევრებო, კი ბატონო. ატოცემულ მეგობრებს. ისმეთ დიდი ყურადღებით. 3 2 1. ვა, ვიქა, რა ვახარ ბრატ. ხო ხარ ჯანზე. გინდა. ადი ბიჭო. რა შვებია? სახში როგორ ხართ? მოგიკითხოთ მე სახში. კაი, მიდი გავაგზავნოთ. არ გაიცი. დაიწყე. ბილ გეიტს მხილაქონება აქვს რომ მაგას მარტო ჩიტი არ დაასკინტავდა. ჩემჯერია. ცოლის ხელფასია, მაგრამ ქრის ოჯახის ბიუჯეტი. ზალუდმაშვილის დიეტაზეა კურიერი 6-ის მერე არ მიყავს. უიღბლო კაცი რომელმაც ჯეკპოტი მოიგო მეცხრე-ცაზე დაფრინავდა თვითფრინვა გაიტანა. ბავშვი ისეთ სიღარიბეში იზრდებოდა, ბიჭი რომ არ ყოფილიყო სათამაშო საერთოდ არ იქნებოდა. ხალხო ნუ დახოცოთ კოღოებს მათ სისხლში ხო ჩვენი სისხლი ჩქებს. უთავ ხედავმა მოჩვენება დაინახა და ტანკუდ მოგლეჯილი გაიქცა. სახალხო განსაზე შორინა ბეგაშვილის ცეთი. ერთი კითხვა მაქვს. ეს კილო და რა გაიქცა? პაროდიას აკეთებდით თუ ესე კითხულობდით მართლა? მაგას ვერ მივხვდი. კითხულობთ. ესე კითხულობდით? ესე გადაცემები არ აქვს თქვენ ნახე, კარგად. იმიტომ რომ ეგ კილო უკვე იმდენჯერ გადაღეჭილია, რომ უკვე აქეთ გამოსვლელები ხუმრობენ მაგ კილოზე. და იმაზე გამოვიდოდა ეს მიმართულება რაღაცა და სამწუხაროდ გიორგი და ბექამ ვერ მოახერხეს დღეს თან. რაღაცა დაგვემართა უცნაურად. მაგრამ ჩვენი პარტნიორის გამზე სუნზირა სად არის კალათვინა გადაცედა უცნობად მინით შეიძლება მივახოთ ბიჭებს. არა უშო, კიდევ მოგძადით. არაფერი გაიყარეთ ხუმრობებით. ჩამოჯექით. დაუწყაპულეთ ცოტა გაისაუბრეთ რა შეგვეშალა, რა არ შეგვეშალა. რა სტრატეგია მივაბუშოთ, დაგეხმარებათ სად არის ამ ყველაფერს და ხელოვნებით კიდევ ამბრძანდით. კარგად წამდებოდეთ, გავაცნოთ აპლოდისმენტებით. ენერგიულად რა ბიქა რა. არ გამოგვივიდა ისე როგორც გვინდოდა. სხვანაირად გამოვიდა ყველაფერი. აი გადაცემა, ვარაუშავს რომ მოგიგეთ, მაგრამ მომწონს ეს გადაცემა, უსურვებს წარმატებებს, მეორე გამოსვლაზე გამოვალთ აუცილებლად. და უკეთესად მოვიფიქრეთ ხუმრობებს, უბრალოდ დრო არ ქონდა ეხლა მოსაპყრობად. არ ვიყავით სად კარგად. უკეთესად მოვიფიქრეთ ხუმრობებს და მომავალში გამოვალთ და წავიღეთ 1000 ლარს. გავაგზავნოთ ჩვენი შოუ და შემდეგი მონაწილე გთხოვთ მივესალმოთ თეიმურაზ მაღრაძე. აპლოდისმენტები. გამოგებოდეთ. მოგესალმებით. ისეთი გამომეწყალება გაქვთ, რომ ფიქრობ, რომ თეატრში უნდა იყოთ ნამუშევარი. არა. ან ოცნება გქონდათ წერლობა. ისე იდეები მაქვს სცენარისტვის. სხვათა შორის მინდოდა მიმეცა ვიღაც მეჩუქებინა, მაგრამ ვერანაირად ვერ მიუდექი, ვერც სცენარისტს, ვერც რეჟისორს. აი დასაქმებულ ადამიანს გავხარს და როგორც ჩანს, ახლა პასიონერია. ხო, ეხლა ისვენებ სახში აი ბავშვებთან. ან დააფიქსირეთ, რომ შეიძლება ახაც რატომაც არა. ისე მე მინდა თუ შეიძლება ვისარგებლო თქვენი და მივმართო ახალგაზრდა სცენარისტებს, რომ ვისაც აინტერესებს რაღაც ჩუქნი ამ ჩემს იდეას სცენარის ყველაფრის გარეშე. ანუ აპლოდისმენტები. იდეების გენერატორი ბრძანდება ბატონი. თეიმურაზი და მიაწვდით სცენარისტებს და დაწერენ იდეას. ასე რომ კარგით. ისე იყვნენ ჩემთან მოვიდნენ ახალგაზრდა მაგრამ რა ვიცი აბა მე უარი თუ ვერ განახორციელა. გამოსtildeება ხუმრობასთან, სცენართან აქამდე თუ უბრალოდ გაქვთ იდეები და ეს დიდი ხალია მაქვს იცით ეს იდეა იუმორისტული სცენარი. აი ეს რომ ნახე გარიგება ხო აი ისე შემეცოდა ეს კალბატონი რომ მე აი ამაზე მინდოდა მისი რეაბილიტაცია გამეკეთებინა და რაღაცა იდეა მქონდა თავში მაგრამ კინო გიყურთ. მე კი რა თქმა უნდა მე რომ გავიგე რომ იღებდნენ თურმე ამ გაგრძელებას ამის ხო და ნუ მე შევცვალე ეს ისა და მე კიდე რა მოკეთ რაღაც ანუ გარიგებას მესამე სერიაც ეკეთება მესამე ხო
შეიძლება 5-იც. მაგრამ ცოტა სხვანაირად მე მელოდრამაში გადავიყვანე და მოკლედ შეიცვალა. სცენარი გაქვთ დაწერილი თუ იდეა გაქვთ? დავწერე სხვათა შორის ერთი 5-ჯერ 6-ჯერ დავწერე და როვერ მიუდექი ვერანაირად მე დავხიე. 7-ჯერ დავწერე და დავხია ესე. რამდენი გვერდი დახიეთ? რამდენი დაწერეთ? დაახლოებით ალბათ ესე 7-8 გვერდი რა. 7-8 გვერდი. ეს რო გადავამბრალოთ ახლა 7-ზე დაახლოებით 50-60 გვერდი გავა. 70 დაწერე. გასაგებია. მაგრამ ბევრს დაუხევია და შემდეგ გამომდგარა. ბატონო და თეიმურაზ, ახლა მივმართავ და ვისაც უნდა ჩუქნე. კარგი, დღეს დღეს წარმოგიდგენთ? დღეს ჩემი რა ვიცი ცხოვრებიდან აი რაც შემთხვევია რაც მინახია რა ვიცი ამას. კარგი. ასევე რაჭველებზე საინტერესო. წარმატებები. დავიწყოთ თამაში. დავიწყოთ. დავიწყოთ. აპლოდისმენტები ბატონ თეიმურაზს. შეიძლება 3-2-1. ესე იგი, იმაში ელევოს ბაზრობაზე მივდიოდი და ცოტა ისე ზედარიგში წავედი, იქით ძალიან ცუდი რიგია, ბევრი ხალხია, საფხული და აქეთ ვიფიქრე რა, შუა რიგში წავალ მეთქი რომ ნაკლები და წინ ვიდის ახალგაზრდა ქალი მიაქვს ცხელი ხაჭაპურები და იძახის თუ ცხელი ხაჭაპური აბა ხაჭაპური და კაი სუნი აქვს ამ ხაჭაპურს და იქიდან მოდის კაცი ახალგაზრდა კაცი ისიც და წინა აქ ესეთი ის რა ქვია დახელი წიგნების და ხაიამის ლექსები და რომ მიუახლოვდნენ ერთმანეთს ხო და ეტყობა შიო და ამ კაცს და გააყოლა თუ და ხაიამის ხაჭაპურები ხო ესეთი რაღაც იყო ეხლა ჩემ უბანში ერთი ახალგაზრდა ბიჭი იყო ცოტა ისეთი რა ვასიკო და ჩვენთან დიდ გახომე ბირჟაზე დიდისაბი დადგებოდა ჩვენც ვარიგებდით რაღაცას აი ვასკა ესე და გამოვიდა ერთხელაც ხაში უკავია კარაქები და ვასკა მე რო გითხარებიათი ყველაზე ტკბილი რა არის რეკვის მურაბები უყვალა ეთქვა გაეცი და თაგობდა 50 ლარს იგებს 50 ლარს იგებს ბატონი თეიმურაზი გილოცავ აი გემოცოლე ეხლა პატარა შესავალს გავაკეთე კი ბატონო მე უგლეყავს რაჭველი ხო და ხშირად დიდი ხანია დავდივარ ხო და იცით ალბათ ეხლა ხო სოფელში ყველა სოფელს ყავს რაღაც ისეთი ადამიანი რომელიც თათ არ არის ისეთი პროფესიონალი ექიმი მაგრამ რაღაცები ესმის რა ამაში ხო და ასევე ჩვენ სოფელში ისეთი ექიმია ერთი და ნუ ეხლა ერთი მივიდა რა ცუდად იყო ვერ იყო რაღაც კარგად და მივიდა გასასინჯად ხო და ამ ექიმას რო ეხლა დაწიხი მადანაშენ და დაწვდა დაადო ეხლა ესეთ ადგილებზე ხელი სადაც ტკივინებულია ნაღველი მადანა ტკივა და მადანა არ ტკივა მე ვიძე მადანა არც მადანა არ ტკივა ხო და მოკლედ ჩაფიქრდა 3-2-1 დაფიქრდა კაცო ესე იგი ვერაფერი ვერ გაიგო ნაღველი არ აწუხებს ელეთ არ აწუხებს მე დაადო ისეთ ადგილებზე სადაც არაფერი არ არის დაადო აქანა თუ ტკივა შედა მადანა ტკივა აქანა ტკივა და ჩაფიქრდა რა სერიოზულად და ეს ბიჭო რა იყო ბიჭო რაზე დაფიქრდიო რა რამე ხო ამიჭის მითხარიო და ნეტავი გამაგებინა ხა რა ხჭის შენ ვალა მეტი არაფერი არ მინდა ოღონდ გამაგებინა შემდეგ არჩევნებზე რაჭაში ფაქს დრო ხო იქ რეკავენ ეხა აქეთ იქ და ბოლოს დარეკეს დაჭის ერთ-ერთ უბანზე და არის ესე დაახლოებით 5 საათი რა ეს 5 საათი 8 საათამდე ხო არ მიდავრა ხო და ურეკავენ ახლა რაჭეს და აბა როგორ არის სიტუაცია რა ხდება მათ როგორ არის რა არის და ჩვენთან აქანა სიწყნარი არის ყველაფერი სიმშვიდე არაფერი ის მოსახლეობა როგორ მოდის და ჯერ არავინ არ მოსულა კაცო აქანა და ვართ ესე მარტო სულ ჯერ არავინ არ მოსულა და მოკლედ ესე არა 10 წამიც კი გამოიყენეს ჩვენო მეგობრებმა არა უშავს ძელი ისტორიებს ხონდა ადგილი პირველი ეტაპისთვის ღირდა არა უშავს გამოცდილებად ღირდა კი ძელი ისტორია არის პირველად ესახება მე არ წახვიდეთ მე ვინა გამოგცეთ ჩვენი პარტნიორისგან მზესობზირა სად არის შეიძლება ნინი მივარ 50 ლარი ჩუქნა შეიძლება უბრალოდ აი როგორც ავერა კაი არა ფლიანს ვიღე კარგად ზარდებოდი კარგად დიდი მადლობა რომ მომზადდა ითამაშა გავაგზავნოთ ჩვენი შოუ და შემდეგი მონაწილე ხოთ მივესალმოთ მეკო ციცაგი აპლოდისმენტები გამარჯობა მიკო როგორ გიგითხო კარგად თქვენ კარგად მადლობა რომ მოგბრძანდი მე ძალიან მიყვარს როცა ჩვენზე ასაკით ბევრად პატარები მოდიან ხოლმე და ცდილობენ რომ მიხუმრონ ძალიან მაგარია
მე წარმატებას გისურვებ, კარგი ხუმრობები უნდა გქონდეს ჩემი აზრით. სახეზე გეტყობა. შენ დაწერილია? აი ცოტა მოვძებნე ინტერნეტში, ზოგში ოჯახის წევრი და ძალიან კარგი. ხო, ყოველ შემთხვევაში მინდა გითხრა, რომ თუ კარგი იუმორისტი გამოდგები, შეიძლება სერიოზული შემოსავალი გაგიჩნდეს უცებ. მერე დაგირეკოს ჰოლივუდმა, ასე შემდეგ. არავინ არ იცის რა, ჩვენც არ დავურეკავ ჯერ ჰოლივუდს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კმაყოფილები ვართ. კი. მაგრამ ჩვენ უფრო მეტი კმაყოფილება გვჭირდება ახალი თაობისგან. აბა გისმენი. დავიწყოთ. სვანს ეკითხებიან. ერთი წუთი. დროულად ჩავრთათ, ხო რა თქმა უნდა. მზად ვართ? აი ცენტრში რომ დავიკავოთ ადგილი, ნიშნულთან თუ შეიძლება. კარგ აპლოდისმენტებს რა თქმა უნდა მოგიწვიონ ჩვენი მეგობრები დარბაზიდან და დავიწყოთ. 3, 2, 1. სვანს ეკითხებიან ტყეს ხედავო და სვანი ეტყვის ვერახები მეფარებაო. მარშრუტ კაიმხელა იამაში ჩავარდა ნინო ჩხეიძე მისამღერი გამოტოვა. შინეთში ჩატარდა სილამაზის კონკურსი, გამარჯვებული დაჯილდოვდა პლასტიკური ოპერაციით. თაკო მარიცოდა ეს შეიძლება კაი. ეს აცნობილი ამბავია. კი, ანეკდოტად წეული ამბავია და სხვათა შორის მე გონა რომ ჩვენი მაგრამ აი ესე გაიმასწრება. არა ეს ხუმრობა. 50 ლარი შენ. ჩემო კარგო კაცო, მეკო და შეხსენებად საქმეა. და კარგი და კითხვა კიდევ იმის რომ ვაგზელებ თუ დიახ და შესავალი მინდა თავი. შესავალი თამაშობ დასლარზე. დიახ. კი ბატონო, დავიწყოთ შესავალი და ჩავრთავ დროს. კარგით, 90-იანებია და მამაჩემის მეგობარმა სასტუმრო მეტეხში დაიწყო მუშაობა და მასზე ყვება მისი სომეხი მეგობარი. 3, 2, 1. სპანციკარა ბედნიერი კაცია და სამსახურში ყველაფერი აქვს. ანანასი, ვესი, კაკოსი, ზაზამთრო. ჩვენ კიდე მშივრები ვართ. ორი გურული შეხვდება ერთმანეთს. როგორ ახარ? გადასარევად შენო, მე გადავირიე უკვე. შემდეგი პატარა ნიკუშას ცხოვრებაში მეგობრები არ ყავს, სიზმარში კი აიგნორებენ. ბატონო, თუ შეიძლება გითხრათ რა მოხდა? აგერ ამბოც ახედა უთხრა ქართლმა. კი, ვხედავ. ხო და იმათმა ვერ დაინახეს. შევცოდე მამაო, რა შვილო ჩემო. მეგრელი მოვატყუე. მაგი ცოდვა კი არა სასწაულია შვილო ჩემო. ყველანაირად კარგი სიდედრი მყავს ძამია. უბრალოდ ერთი ნაკლი აქვს, ცოცხალია. მეგრელს უთხრეს გურულს კიბო აქვსო. მეგრელი, საწყალია კიბო. თბილისში იმდენი თურქი დადის დავით აღმაშენებელმა დიღომში ხმლის ქნევა დაიწყო. საფლავზე იმდენი ბალახი იყო ამოსული, მიცვალებული სურათში ფეხის წვერებზე იდგა. სახლში დაბრუნებულმა სიძემ თავის კომპიუტერს ეცინა, მიშას გაეცინა, მაგრამ დამატებითი 10 წამიც გამოვიყენეთ. მიცვალებული წარმოვიდგინე და სიტუაცია. 100 ლარი, ესეც ერთ-ერთი ძველი ხუმრობა იყო, რა თქმა უნდა. ხომ არ აიღებდი ასლა. ეგ ძველი, მე რაღაცებს ჩამურჩი გასო. ეს იყო არის ეს. მე მგონი გადაახტი შენ. გადაახტი. ესეც გამოტოვე. შეგვახსენეს ესე? გამოტოვე მისამღერი ბიშა. გავაგოთ წეფი და გადავწოთ 100 ლარი მეკომ შეწყვიტა თამაში. აპლოდისმენტები. არაჩვეულებრივი ბიჭი ხარ. აპლოდისმენტები. წარმატებები. მუშტით. აბაკარდეთ. და ჩვენი პარტნიორისგან ზესუმზირას ადარიძიდან გადმოგეცემამ ზესუმზირები თუ შეიძლება ნინი მივართოთ კალათი. ჩააპაჭუნე თვალი და აღნაკუნე სენიჩი. მადლობა დიდი რომ მოხვედით და წარმატებებს გისურვებთ. შესაძლოა. გაცინდა მოიგეს უსურვებ ძალიან დიდ წარმატებას და შემდეგში უფრო უკეთესად მომიზადები და ესე მოყვა. პირველად გამოვედი და ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. გავაგზავნოთ ჩვენი შოუ მეგობრებო და შემდეგი მონაწილე ხოთ მივესალმოთ ბორის კასარელი, აპლოდისმენტები. გამარჯობა ბატონო. გამარჯობა. მოგესალმებით. გეცნობათ ბატონო. სანამ დავიწყებთ ერთი შეკითხვა მაქვს, სიღნაღში ყოფილხარ თქვენო. სკამიო. ძალიან. სიღნაღში ნაყოფი. კი. მე თაკო და ვახო ვიყავით. ეს იყო სამშაბათს 2017 წელს. დაახლოებით. დღის 3 საათს. მე უკვე რამოდენჯერ ვიყავი თქვენ სიგნალიდან არ ხართ? და მინდა ლექსი წავიკითხო, თუ შეიძლება. კი ბატონო, კი გისმენთ. ბატონო, გისმენთ. რაღაც მინდა გითხოთ, თქვენ სიგნალიდან ბრძანდებით? არა თბილისიდან უწერია. წარმოდგენა რომ გქონდეთ? ჩემი კითხვა არ გესმით, ხო რაღაცა გკითხეთ.
ჩემი კითხვა არის მის? თქვენ სიგნაღიდან ბრძანდებით თუ თბილისიდან? თბილისიდან. მადლობთ. თბილისიდან, ხოლოდ ქალაქი იწოდეთ როგორია. რუკაც გვაქვს, შვენიერი ფოტოც გვაქვს, როგორც ნახატი. ეს თქვენი ნახატებია? თქვენი ნახატებია? დიახ. მაგას ისე ვკითხულობ, მე ამაზე არაფერს არ წავიღებ. საინტერესო ნახატებია. ისე გადავწეთ, მაგრამ ნუ იმას ვიზავთ. და დაწერია 53 წელი. სად დაიბეჭდა? ბატონო ბოჟ, დაიბეჭდა სადმე ეს თქვენ ნახატები? თუში აკვარელია. დაიბეჭდა სადმე ეს ნახატები თქვენ? თუ პირდაპირ ნახატი გაქვთ მოტანილი? ნატურიდან დავხატე. კი ბატონო. თუ შეიძლება ჩავწერო. კი ბატონო, დავიწყოთ. ამას რა ვათამაშებ. კი ბატონო. გომბორის თაზე გაშენებულო უჯარმის, ყვარლის, თელავის ციხეთა დაო, ქიჟიყის გულო, კახეთის სულო, შენ საქართველოს ტურფა ასულო. ერეკლეს ხელით აშენებულო, ციხევ, დიდო და ხალხით მფარველო. მეგობრობის და ძმობის ქალაქო, შენ სიყვარულის დედაქალაქო. ნინო წმინდანის განსასვენებლო, თავგაწეხილას ანკარა წყარო, ალაზნის ველის ოქროს გვირგვინო, მინდა ყოველდღე სულ შენ გიცქირო. აქ დავიბადე, აქ გავიზარდე, აქვე ავიდგი ქართული ენა, აქ შევისწავლი ქრისტეს ცნებანი, აქ შევიყვარეს სამშობლო ჩვენა. ორჩა. აბა ხუმრობები თუ გვაქვს? ეხლა დავიწყოთ. ძალიან კარგი. ჩავთოთ რო პირდაპირ ბატონო ბორის. ჩავთოთ. 3 2 1 ვაზის სამშობლო საქართველოა. მისი ნაყოფი არის. კილოცა 50 ლარი მოიგეთ. რა ლიტურგიული ხუმრობა იყო? გაეცინათ და 50 ლარი მოიგეთ. ნუ დავიგეთ ხოჯერა, კი ბატონო, 50 კი არ არის. კი ბატონო. ვაზის სამშობლო საქართველოა. 3 2 1 ვაზის სამშობლო საქართველოა. მისი ნაყოფი ყურძენი არის. ღვინო, არაყი და კონიაკი. 100 ლარი კილოცა. ჩურჩხელა იმისგან არის. აგზელებ? მეამ ჩურჩხელებს უწყნი ჟიურის და წარმატებებს სიცილის დარგში გააცინე და მოიგეს ჯგუფმა და საჩუქროს აცინოს ხალხი. 100 ლარი გვაქვს ბატონო თემურ. კი ბატონო. დრო ჩართულია. რა შემთხვევითია ეს ყველაფერი? თუ დადგმულია, ღმერთო. დრო მიდის ბატონო. დრო მიდის უკან არ ჩერდება. ჩართულია ბატონო. ეგრე არ არის, უკან არ ჩერდება, თუ როგორ არის? უკან არ ბრუნდება. უკან არ ბრუნდება? დიახ. ბაპტით. უკან არ ჩერდება. 200 ლარი. კილოცა ბატონო ბორი. შენ რა თქონი? აი, ერთი წუთი, ბატონო ბორის ერთი უნდა მომისმინოთ ახლა ძალიან გთხოვთ. თქვენ გაქვთ მოგებული 200 ლარი. კი ბატონო, გავიყო. არა, გასაგებია, მაგრამ ძალიან რთულად შეიძლება გაიცინოს შენმა ჟიურის წევრებმა 400 ლარზე. ამიტომ მე გაფრთხილებ, თქვენ ხომ არ აიღებდით 200 ლარს, რომ? არა. არა. საერთოდ არ 200 ლარს თუ იღებთ 200 ლარს? ვაგზელებთ. ვაგზელებთ, კი ბატონო. თამაშობთ 400 ლარზე. ჯერ 400 იქნება, რაც იქნება, შენ მითხარი, როცა ის იქნება. რომ მოთა მორჩება. კი ბატონო. 3 2 1 ჩურჩხელები კი მიიწვით. გამიღებთ მეგობრულად. მაგრამ თქვენთან არ მოვსულ ვარ. სათამაშოდ გასაცინად. აიაცა. გააჩერე, რა გააჩერე. გავაჩერე. 400 ლარი. აი, თაკაცო. კილოცა ბატონო ბორის, მაგრამ 400 ლარი მოიგეთ. დიდი მადლობა, რატომ შეწუხდით? გამავიცდა, რეკცო უკითხულობდი, ისე შევედი აზარჩიო და მადლობა, არ არის საჭირო, ნუ შეწუხდებით. მადლობა. თქვენ ჩემ შეწუხება რასაც ხმელია. კი, ბატონო ბორის ესე ჩურჩხელებით გვასაჩუქრებ. ქალბატონს მე მივიცემ, აი ქალბატონს. მადლობა. ვა, ვეღარ ამოიდა. აი დამაბნიეთ რა.
ჩვეულებრივად გაფიჭებული ვარ. ეს თქვენ ბადლობ, მე მომეც უკვე, ბადლობ. მე ეს ბატონო ბორის. აბა როგორ შენახat ჩემი ძმა სიბერე ცუდია აი ეს შენა დიდი მადლობა ბატონო ბორის, დიდი მადლობა. ბატონო ბორის, 400 ლარი გვაქვს. გვაქვს და გავაჩეროთ. გაჩერებულია. ეხლა გირჩევთ რომ აიღოთ 400 ლარი. არა, მე კიდევ აგრძელებ. არ დაკარგოთ ბატონო ბორის, შეიძლება 1000 წავაგებ, კაცო, მოგებაძე წაგებ ამხანაგები არიან. ხო და აიღეთ 400 ლარი ბატონო ბორის, არ ჯობია? მე მინდა გავაგრძელო. კი ბატონო გავაგზელოთ. კი ბატონო გავაგზელოთ. გაციათ ესე დროს უძლური ვარ მეგობრებო. დავიწყოთ. დავიწყოთ. თამაშობთ 1000 ლარზე 3 2 1. მე მოვედი თქვენგან ფულის დასაღებად. ძალის დასაღებად. პარტიას მქმნილ დეპუტატად კენჭიურ უნდა ვიყარო. მაყურებლებში 4 კაცი ზის, ჩემი 3 კაცი. ისინი შემოვლენ, დამეხმარებიან, თქვენ ფულს წაგარწმევთ. დაი. აღწიეთ ხელები მაღლა. 1000 ლარი მეგობრებო. ელისაშვილს უნდა მოუგო. მეტი აღარ გვაქვს თანხა ბატონო ელისაშვილი ხო იცი? ბორის და თუ დაგვაყაჩაღებთ ბატონო. 1000 ლარი მოიგეთ მაქსიმუმი ამ შოუსი, ასე რომ გილოცავთ. პარტიას ხრით ნისტატო თავმჯდომარე იქნება ბატონო თემურ, დავამთავრეთ თამაში. ბატონო თემურ. გავაღოთ სეიფი და გადავწეთ 1000 ლარი. გადავწეთ 1000 ლარი მიშა. და აპლოდისმენტები დავაჭირდა. ინებით, წარმატებები. ბედნიერად, მუშტი კორონა არის. მუშტი. წარმატებები, მადლობთ. თურმე არსებობს ასეთი ჟანრიც, ჩვენ არ ვიცოდით. წარმატებები. ჩვენი პარტნიორისგან მზესუმზირა სადარისგან გადმოგეცემა მზესუმზირების კალათი. დიდი მივართვა თუ შეიძლება ჩვენს გამარჯვებულს ბატონ ბორის, რომელმაც 1000 ლარი მოიგო დღევანდელ შოუში. მადლობა. გავაცილოთ ამოდისმენდები ბატონ ბორისი. წარმატებები. ძალიან ღირსეულად არის გამოგონებული ეს გაცობის სათამაშო. ადამიანის საჩუქრება თან წარმატება ექნება მომავალისთვის. 1000 მანეთი მოვიგეთ. უკვე მესამეც. ადამიანის განვითარებისთვის ძალიან კარგია, მით უმეტეს ახალგაზრდებისთვის. მე ახალგაზრდა ვიყავი, ცელკი ბიჭი ვიყავი ძალიან. მოუსვენარი. ასეთი მინდა იყოს ყველა. და ღმერთმა ყველა კარგად ამყოფოს, რომ ყველა იცოდეს სიცილისა და ცხოვრების გემოს. მადლობა რუსთავ ორს. გავაგზავნოთ ჩვენი შოუ და შემდეგი მონაწილე გთხოვთ მივესალმოთ ზურაბ რევაზიშვილი. აპლოდისმენტები. მოგესალმებით. როგორ გესალმებით? ნერვიულობს ბატონო ზურაბ? მოპილათი ვარ და რა. როგორ ნერვიულობთ? არ შეიძლება კაც. მოდი ბავშვი დავუვდეთ. კი ბატონო. საიდან ბრძანდებით? კასპიდან. მიწაწყალი ყოფილიყარ, მით უმეტეს აგერ გვერდით გიდგავარ. რა გინდა გაგამხლებებ, რა შეგჭირდები, მითხარი დაგეხმარები ყველანაირად. რა ხუმრობები მოიტანა, ექშიდან ადგილობრივი ხუმრობები ხო არა? ნამდვილები, აი რაც მოხდა ჩვენ სოფელში, ვინც რა სალამო და სუყოლები. მაშინ არ ინერვიულო და ძალიან კარგი იქნება და მიშას უყვარს ქართლის იუმორი და ფიქრობ დაეცი. წარმატებები, აბა გისმენ. მოკლედ. შურა ბატონო. კი. დავიწყოთ თამაში. დავიწყოთ თამაში, კიდევ ერთხელ გირჩევთ რომ არ გვინდა ნერვიულობა, კარგი ისტორიები, კარგი გემრიელი აკრეფილი მარგალიტები მოგვიყევი და დარწმუნებული ვარ რომ თანხასაც მოიგებ. აპლოდისმენტებით გამამხნევოთ ბატონი ზურა. 3 2 1. ჩვენ სოფელში ერთი გოგია იყო, მიტყანთ გოგიას ეძახდნენ. მაგარი კაცი იყო, აღარ არის ცოცხალის. ერთხელ მოვიდა ჩხუბი. და მეორემ დანა გაუხსნა. რო დაინახა დანა გახსნილი იყო, გავარდა ესა და გაფრინდა რა. მეორე თეორია მიმებჯო, რადგან იქაც ისევ დანტკმილი არ იყო. მე ჩქარებოდაო. გაფრინდა სულ წავიდა და რატო გამოიქეციო? მე ჩქარებოდაო.
კი ბატონო. კიდე დიმიტრიჩი ზის სკამზე და ჩვენებური მოდეს ესე უჭირა. ყველის ტკივა. რა მოგივიდაო ბიჭო, ყველის ტკივა. ბიჭო მე რო ჩადიო სუფლის წყაროზეო კაცო წყალიან მოიტანიო, ჩაიგუი მხარეზეო. ჩარტი პელტაიო და ჯექსძედაო, როცა მოდღდებო გადამოქციეო. მორჩენილი იქნებიო. ისე დიმიტრიჩი. ხო იცი, ხო. დიმიტრიჩი ზის ისევა და ქალიაუნოა ერთი რომ წელს რო ბუზი არის რა ბუზიო. გიოცა 50 წელი ფერია. ბატონო ზურა. ძალიან ნერვიულობთ. ო ეგრეა რა. ხო არ აიღებ თანხას? ავიღებ ფორმა რა იქნება. აიღებ ხო? აიღებ რომ ძალიან ნერვიულობთ. ანკალებს ფაქტურად ადამიანი. არის ნერვიულობთ. ბატონო. ტობიარო ესე იგი ეს გამოცდილებად გამოიყენეთ. ეხლა და მომდევნო ჯერზე კიდე გვეწვიეთ. ე ბატონო. მიხეილ, გადავცეთ თანხა. აგერინებეთ. მადლობა. წარმატებები. ჩვენი პარტნიორისგან ზესუმზირას სადარისგან გადმოგეცემა ზესუმზირების ნაკრები თუ შეიძლება მივართოთ ბატონ ესე ვთქვათ ზურაბს რომელსაც ეს 50 ვარი მოიგო იმიტომ რომ ნერვიულობდა. წარმატებებს გისურვებთ. კარგად ვიყავით. პირობებით ბატონ ზურაბ. კაი გადაცემა განცემა მოიგეთ. პირველად ვიყავი, ცოტა ვინერვიულე. 50 ლარიც მოვიგენ. წარმატებას უსურვებთ ყველა მონაწილეს. რა ვიცი. წარმატებას უსურვებს უყოლას. გავაგზავნოთ ჩვენი შოუ და შემდეგი მონაწილე. გთხოვთ მივესალმოთ ოთარ ნასირიანი. აპლოდისმენტები. გამოგებთ. თქვენ ნერვიულობთ ბატონო ოთარ. არა, მე კარგად. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ვაფშარი ხუმრობები. მაგრად. აბა ნახოთ. მე მაქვს სომხური და ქურთული ჩემი. ო, საინტერესოა. ძალიან საინტერესოა ნამდვილად. ძალიან კარგი. კარგი, დავიწყოთ მაშინ თამაში, ხო? ესე თუ ხართ მომზადებული და მოწადინებული რომ ითამაშო, დავიწყოთ მაშინ პირდაპირ. ორი თვე მაგ. კი ბატონო. აპლოდისმენტები ბატონო ოთარს. 3 2 1. ბატონო. ვაი, სულუში, აი ეს ბავშვი დამიკარგა. ახმედა, ეს ვაზიროს ბავშვი მოგდა. დედაჯან, ახალი გავაკეთე ბავშვი. არა, ვაზირჯან, ახალს ვერ გავაკეთებ. ვაი მე დედა, ვაი ვაზირ. ალო, ახმედ ჩენა ხა, კი, მე ვა. ვაი, ეს კიცი რომელი სინჯა. ვაი მე დედაჯან, შენთანავა. ალო, ნაჯიდა სახშია? არა, ვინა სახში? ახმედა. გაეცინა მიშას და 50 ვარსიგას ბატონი ოთარი, გილოცავ. შესრულების მანერამ თავისი გაიტანა. კი ბატონო. ბატონო ოთარ. ინასივარია ვითამაშოთ? კი ბატონო. თამაშობ დასლარზე. კი. ძალიან კარგი აპლოდისმენტები ბატონო ოთარს. 3 2 1. მე ზوارის ნაჯიდა და ყაზე. ვერელები არიან. ყოველ დილას გვის მაჯიდა. ილი ღერის დილით ადრე გამოვიდა ალონზე და როზა ღერი ვაჩენთანავა გილოცა დასილარი ბატონო ოთარ. გილოცა დასლარს. მადლობა. არი ეთნოსია თავისებური რა მოქმედებს. აშუღი. აშუღი მუშაობს. ნამდვილად. გილოცავთ ბატონო. ოთარ ასილარი გვაქვს წინ 200 ლარია, რა ვქნათ, როგორ მოვიქცეთ? კი ბატონო. ვითამაშოთ 200 ლარზე. კი ბატონო. თამაშობთ 200 ლარზე, აპლოდისმენტები ბატონო ოთარს. 3 2 1. მოგდა სატყალი ახმედა ყაზეს ქმარი. პანაჩუდია კვირიან. ვაიდელო. აი როგორ მეგრელები არიან. ტიტა. ეგრე ქურთელების ღერიან პანაჩუდი. ვაიდელო. ვაი ახმედ რა. დელო გათხოვდა. რა გათხოვდა მეც მიდიო პანაჩუდი. დელე ჯონ რა მოხდა? ფეხებში როდი არა გაგაპარწული, მოდის მომგაპარცე ფეხები. დელე დაბრიდან დავიწყა, არა მაგრიდან გაპარცე. არა დელე და მე პარმაკერი არა მე ეს ქურთი კაცი ვა. რა ქვია? შალიკო. კაი გაპარცე.
ბოლოს ვერ გაპორცე შვილო წავაგე წამოვეძე სახლში ეს დელეს გათხოვდა ვაიდელო ბოლოს გავე ახმეტა სამწუხაროდ გათხოვდა დრო ამოიწურა ბატონო ავიჩ ოთარ. აიყო ჩემი პრომა რაღაც ძალიან სამგლოვია რომ იმაში გადახვედით ის კარგი იყო წინახუმრობების ხოთა შორის უფრო პაროდირებდით სახალისო ისტორიებს აი თოლისინა ჩემდეგისთვის ნამდვილად კარგი გამოსვლა ქონდა და მინდა რომ თანხით გაგიშოთ ერთხელ აქედან იმიტომ რომ იმსახურებთ ნამდვილად არაუშავს ხდება ჩვენი პარტნიორისგან ზესუბზირა სადარიცგან გადმოგეცემა ზესუბზირები თუ შეიძლება ნინი მივართოთ ბატონო თავს მადლობა რომ მოხვედით და ითამაშეთ ჩვენთან კარგად ზანდებოდით სკოლას უჩვენოთ მოგდანდეთ აქ რუსთავი ოჩი ათინით სახეობებს ავეცი დღეს ეგრე იყო ჩემი პროგრამა წავაგე არაფერი სხვა დროს კიდე ვითამაშებ მოვიგებ თავგზავნე ჩვენი შოუ სამწუხაროდ დამწყნაგული ბატონმა ოთარმა ვერ მოიგო მაგრამ ნახოთ რა სიზავს მევლუდ და ლუკა გვენეტაძეები რა შემოგთავაზებენ მამაშვილი როგორც გამარჯობათ თქვენ მახსოვთ გოდი იყავით ჩვენთან ლუკას როს აპრებს უყობოდი ის ამბავი მოვყევი და ახლა თვითონაც გამოთქვა სურვილი წამოსვლაზე და წამოვიყვანე აგერ მოვედით ყველდები ლუკა ლუკამ დაწერა ხუმრობებით მამამ ლუკამ არც რაც გვაქვს ის რაც გაითამაშებენ ცხოვრებისეული ამბები ლუკამ კი ბატონო გისმენთ წარმატებები პირდაპირ ვიწყებ თამაშს არა შესავალს გავაკეთებ კი ბატონო ბიზაშვილი არის ლუკას ხნის სოფელში და ერთია კლასში მარტო ერთი იზბეუში მედი არავინ სოფელში სიმონეთში და იმას შევთქვა ასეთი ამბავი ლუკას ბიზაშვილს და ეს მოყვა თვითონ კი ბატონო შეიძლება ერთი რაღაც გითხოთ ვისი იდეა ვისი იყო აქ გამოსვლის ამის თუ შვილის მე უკვე მარტო აღარ გამომიშვა წინაზე რომ გამომიშვა იდეა არ წავიდო გასაგები კარგით გისმენთ კი ბატონო 3 2 1 ჩემი ბიძაშვილი ერთია კლასში და მასწავლებელს უთხრა კოკოდამალებია ეთამაშეთ ჩემი ბიძაშვილი დაიმალა მასწავლებელი ეძება მერეტილი დაიწყო და დირექტორმა უთხრა რა გატირებს კლასელი დავკარქეო ერთი ყავდა ის როგორ დაკარქეო ერთი ბუფში ყავდა ეს კლასში და ის წინ მოიწეთ ესე რა მორა გასაგები უფრო ხმამაღლა და თამამა ისე იმდენი ხანი იყო არ დადეგები რა გაგზელდა ეს პანდემიის გამო იმას რო ვავსებდით ტელეფონი მინდა უნდა და მამა თუ ასო დამავიწყდა რა ფერდობზე რომ იმდენი ხანი იყო ის გაჭერებული სკოლა რუსთავიორში რა სად არის ეს სიგენი რო აღარ არის ყველა რო ხედავს ოში ტელევიზორში და მამა მე უთხარ გეიყვენ ესენი რამფერ გეიყვენ ჯახა ბუშ რამფერი ასახსნელია ხო ახლა ორი ტელევიზია ის ცალკე რამფერ გეიყვენ და დეიძახ არაბიძე მარჩევანი ნიკა მოვასწარი დამგვარი გო აშკარად ადრე გაიცინა ჩემს გულს არჩევანი არადანის თამაში და ასე გეიყვენ რომ არჩევანი მან თქვა არადანი და ასე კი ბატონო 50 ლარი თქვენია ბატონო მევლუდ ისეთ მოიწიეთ ცოტა წინაი ცენტრში რომ დაიკავოთ ადგილი წერტილთან ნიშნულთან როგორ მოვიცეთ გავაგზავნოთ დასლარზე თუ ავიღოთ ავიღოთ 50 ლარი მაინც გამარჯვებულები წავიდეთ კი ბატონო გადავცეთ ლუკას მე 50 ლარი აგებს ინებეთ მადლობა წარმატებები მადლობა თქვენ აბა წარმატებები მაგრამ მე გასულზირები უნდა გაგატანოთ ჩვენი პარტნიორისგან აბა უნდა კომპანია სადარისგან განმოგეცემათ გასულზირების ნაკრები კარგად ბრძანებოდეთ დიდი მადლობა რომ მოხვედით და ითამაშეთ მადლობა რაცინად მოიგეში პირველად ვარ და ძალიან მომეწონა ყველას მაგებას გისურვებთ და წაიღეთ სახში მეგობრებს მოვეკითხა კარგი შევაფასოთ დღევანდელი ჩვენი შოუ მეგობრებო მე ყველა შოუს ბოლოს სულ ვამბობ ხოლმე რომ ისტორიები ცოტა სწრაფად და უფრო მოკლედ უნდა მოყვეთ ხოლმე იმისათვის რომ მოასწროთ ჩვენი საერთოდ იმ ნაწილამდე მისვლა სადაც რაღაცა ისეთია იმალება რაზეც უნდა გავიცინოთ დიდი მადლობა თქვენ ჟიურისევრებო დიდი მადლობა დარბაზ და რა თქმა უნდა ჩვენს ტელემაყურებელს გამშვიდობებით ერთი კვირით
კარგად გრძანდებოდეთ. მადლობა რომ გიყურეთ.